გამარჯობა, ეს არის პოდკასტი აბრაგანი, რომელიც რაგბის მოყვარულებმა შექმნეთ რაგბის მოყვარულებისთვის და ჩვენ დაბრუნდით პატარა შესვენების შემდეგ სტანდარტული პოდკასტი დაბრუნდა და თქვენთან ერთად ვართ მე, ლუკა და სერგო. შორამ გვიმტყუნა და არ მოვიდა დღეს სამწუხაროდ. კი, გვინდოდა რომ პროდეორს ელაპარაკა, როგორც ექსპერტი მაგ საკითხში. წინაკვირას გაიხსნა პროდეორი და სპეციალურად ვთხოვეთ, მაგრამ ჩვენი თხოვნა უარყო, ასე ვთქვათ და იმედია თქვენ თუ დაწერთ მოდიო, ჟორო მოვარა. რა, ჩვენ ყველაფერი ვცადეთ. თუცა გვაქვს პროდიუსერს გარდა რამდენიმე თემა სალაპარაკო. რაგბი ჩემპიონშიპიც იყო და რაგბი ჩემპიონშიპი იყო, 18 წამდელების ტურნე იყო აფრიკაში. დიდი 10 იწება, топ 14 იწება, პროდიუსერი დაიწყო და რაღაცას მოკეთო. ხო, რა გავართავთ თავს ასე თუ ის შორას გარეშეც. კაი, მოდი ჯერ სამხრეთის ფალავნობაზე ვისაუბროთ, სადაც ალბათ რაც დაიწყო ეს პირველი კარგი ტური იყო რა. პირველ ტურსაც შევეხოთ და მე რა თქმა უნდა ბოლო ტურსაც და თავარ თამაშიც. ნუ დაიწყო ხა ის რო რა თქმა უნდა ავსტრალია დარანგში და აფრიკისტვის პირველ თამაში, ნუ მარტივად მოუგოცა ინ აფრიკანულ შეკინებებში რაღაცა, ნუ გათელეს ესე თქვა და თან როგორ მოუგო, რომ პირველ თამაში ძალიან ძალიან დამაჯერებლად მოუგო, მერე დაატრიალა თელი 15-ეული ლამის და მეორე თამაშიც ოდნა უფრო ნაკლები დამაჯერებლად, მაგრამ მაინც საერთო ჯამში საკმაოდ მარტივად მოუგო პრინციპში რა და ვერ მოახერხა ის, რომ ავსტრალიამ დაეძაბა თუნდაც ერთ თამაში სახში აფრიკასთან რა. კი, ანუ მანდრა იყო ხო, როგორც ჩვენთან ნინავარდა მათმა შერკინებამ, მსგავს ნასახი არ იყო პირიქით დაიჩაგნი ხო კონტაქტის არეში და შანსი აღარ იყო. მარტივად მოუგეს ახლა თან რა არის ახსნიშნავი ისტორიულად ხო, თუნდაც იმ პერიოდში როცა თქვათ აფრიკა უფრო ძლიერი იყო და ავსტრალია სუსტი, მაინც უმეტესად ხშირად ავსტრალიას ახში უგებს აფრიკას ისტორიულად და ახლა უკვე ხო თამაში აფრიკას რა ავსტრალია. ხო და ახლა ნუ ინდონეზია უკვე რო აფრიკამ არ ვიცი ახლა ავსტრალია და სუსტა ესე თუ აფრიკა ესე გაძლიერებული ბაქტია რო ესე ორჯერ ზედზედ მოუგეს შეათი რაღაცა და კარგი რაც იყო მოუგეს ბევრად უფრო ლამაზი სტილით ვიდრე აქამდე თამაშობდნენ. უკვე ეს ბრაუნი ზელანდიელი რომ მოვიდა და აწყონდა თავის ხელი და როგორც ჩანს ერასმუს აქვს ეს რომ აქამდე რასაც თამაშობდნენ შემდეგ მსოფლიო რომ მოიგოს ხო კიდე უფრო სხვა რაღაცები უნდა შეესთავაზოს, იმიტომ რომ ამას უკვე ადაპტირებულები არიან გუნდები და ეს რაღაცა შეტევითი სტილის განვითარებას აშკარად ცდილობენ და უფრო ლაღი და კარგი საყურებელი გახდა. მათ შეტევა ხო მსოფლიოზე მოგებულ მსოფლიოზე ხა ბევრად კარგი იყო მათ შეტევა ვიდრე წინა მსოფლიოზე. 2019-ში კატასტროფაა. ზოგადად ახლა ამის თქმა არ შეიძლება, რა თქმა უნდა, აფრიკას შეუძლია ადრეც გითხოვს ხიათო, აფრიკას რა თქმა უნდა შეუძლია ძალიან კარგად შეტევა. ძალიან კარგი. ეხლა უბრალოდ მოინდომეს რომ შეუძლია. ხო, ანუ თქვა უბრალოდ ახლა აზევე თავს მიფფულებას რომ მეტად გარისკობდა, რა თქმა უნდა, კარგი წვლილი მიიყვანეს და ნუ თორე მოთამაშები ყავს ახლა შესრულებები. კარგი წვლილი მიიყვანეს და პლუს რამდენიმე კონკრეტულ პოზიციაზე, მაგალითად პოლარდი ამოვარდა და ჩავარდა საშა, რომელიც უფრო შემტევი არის. რა თქმა უნდა. გვარს არ უთყვი საშა და უწო. ხო, და ანუ ესეთ რამდენ პოზიციაში შეცვალა ცოტა უფრო შემტევი მოთამაშეებით და გადაეწყონ უფრო შეტევაზე, ვიდრე აქამდე იყვნენ, თორე ხა მონაცემები და უნარებით და ფიზიკით რო შეუძლია თავისთავად. თვითონ მეტ როტაციას მიმართავენ ისედაც, აი ბევრი ახალი სახე შემოიყვანეს უკვე ამ ტესტებზეც, რაგბი ჩემპიონშიპზეც და მოკეთ მიდიან რა გეგმიურად, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ხა ის შემადგენლობა რაც იყო ბოლო სოფლიო, რა თქმა უნდა, განასახალისებელი გახდება. კი, იმიტომ რომ 30 პლუსი ბევრი არის. კი, და ამიტომ უნდა დაიწყოს ესე ვთქვათ, ნელა ინტეგრირება, თუმცა ესე პიდაპი დაშკად ხა უარიცა ვთქვათ ძველ მორაგბეებზე მოკეთ რაღაც რა თქმა უნდა გამოცდილებასაც იტოვებენ როტაციას მიმართავენ და აქვს კიდევაც ფუფუნება ერთი რა პოზიციებს აშკარად ახალი მოთამაშეები დააყენეს ეს არის 10 საშა და 15-ზე ფასი ეს ამორს აძლევენ ახლა შეიძლება მეტ გამოცდილებას თორე ხა შერკინებაში და ამ შემდეგ ისევ ჩოლებრივი როტაციის პრინციპი აქვს ისევ ძველ მოთამაშეებზე არიან დაყრდნობილი ცენტრი ხო მაგრამ ვიღაც ნელა მაინც ტესტავენ კი კი ვიღაცებს მუდმივად როტაციაში ჩასვენ მარა აი ეს სასტარტოში მარტო ეს 10 და 15 შეუშვეს და დანარჩენებს დანელა შეაწევენ, იმიტომ რომ იქ უფრო მარტივია ეხა. აფრიკისთვის შეიძლება 4 მეორე ხაზზე ყავდეთ ერთ სათამაშო დღეს შემოდგენობაში და ნუ დანელა აჩვენ. ხო, ზელანდიას რაც შეეხება, ზელანდია პირველი თამაში ალბათ ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე სუსტი თამაში ითამაშა. ხო, და ეს ხო სკოტ რობერტსონის პირველი თამაში იმაზე. რაგბი ჩემპიონში. ხო, რაგბი ჩემპიონშიპზე და წააგო არგენტინას. ხო, ანუ დაჩაგრა არგენტინამ ეს თამაში იყო. რაღაც ერთ ეპიზოდში გადაწყვეს და აი მასლა აჯობა რა. მიხოთ ვიზო თავიდან ჩამორჩებოდეთ, მაინც ეთყობოდა არგენტინას, რომ კარგად იყვნენ კონტაქტის არეში, კარგი ელოვნებს დაუდეს და მარტივად მოუგეს. მეორე თამაში მეცმე გამსახორებლად მოიგეს და თან გასვლაზე ზელანდიაში, რაც კი მეორე გამარჯვება ეს ზელანდიაში, თუმცა ნუ ეს უფრო დამაჯერებელი იყო, მაგრამ აი მეორე თამაში თითქოს ისეთ ალბათ თამაში იყო პირველი, რომ არ მეგონა ესე თუ დაიჩაგებოდა არგენტინა, მაგრამ მაგრამ სხვათა შორის ანგარიში მაინც შემეთ არასახავს ახლა თლატეგი თუ გეტესო არ ქონია ზელანდიას, მაინც რჩებათ პრობლემები, ნუ მოკეთ მოუგო ზელანდია მარტივად და თავის საკითხი ხარჩება ზელანდიას, თქვათ ის არის,
რომ გაიყო რობერტსონის და ლეონ მაკდონალდსის გზები. ხო, თან აფრიკამდე ერთ კვირით ადრე. კონკრეტულ მიზეს რა თქმა უნდა არ იძახიან, უბრალოდ იძახიან რომ ჩვენო ვერ შევეწყეთ ფილოსოფიაშიო და მე უბრალოდ ფიქრობ რომ მანდეს მაკდონალდს ხომ თავარი მსვლელია და ორი თავარი მსვლელი ერთად ვერ შეეწყო. უბრალოდ ერთ გუნდში ეგ მგონი ანუ დიდი ეგო ექნებოდა ალბათ მაკდონალდსაც. ხო, ეგო რა თქმა უნდა პრობლემაა ხა როგორც ხა არ შეიძლება ხო შეიძლება ლეონ მაკდონალდს ვერ დავარქვიენია თიცნას და სხვათა შორის მოთამაშე ძალიან ლუზერი მოთამაშე იყო. აი რა ვიცი თან შეა თამაშობდა მასუს და იმპერიოჩოს თამაშობდა. აი ყველაზე სუსტი წერტილი იყო ყოველთვის რა ანუ ზალდის ნაკრებში. ხო აი ნუ აი რა ლუზერი ტიპი იყო და რავი ხა ნუ ასე ჯობდა ალბათ. კი კი თორე ეს არ მეღებე მაგას. მარტივია რა ერთი უნდა იყოს ის მიუძღება და ანჩი თქვა შემწეი. ხო რობერტსონმა თქვა რომ ბევრი პროცესი გავიარეთო და საბოლოო ჯამში აქამდე მივედით და აშკარად ალბათ ნუ თვე ან მეტი გრძელდება ეს თემა რომ მაკდონალდსი წავიდეს. გონდინა და ესე უცაბედად მოტანილი თემა ეს არ არის რა. ხო კარგი მივედით თავარ თამაშამდე როც ამ შაბათ შედგა. ნუ რაგბის კლასიკა და გასაკუთრებით ალბათ რა ვიცი რო გავიხსენო. პირობითად მომბაი 20 ძალიან მაგარი თამაში ალბათ 15 იქნება. თამაში იოჰანესბურგში როცა აფრიკა იოჰანესბურგში ვასპიდობს ზელანდიას. რაც გასხვებული გარემოა ჯერ ძივი ჰავა მე რაღაც სულ რაღაც გადახულებული მოედანი თხე როცა თამაშები ხო აი რაც მახსენდა ის სულ ყოველთვის მაგარი თამაში გამოდის იოჰანესბურგში რა. კი ძალიან მაგარი თამაში გამოდის ეს მაგარი გამოვიდა 31-ით 27 მოიგო სამხრეთ აფრიკამ და თვითონ მანდ ახლა სტადიონზე ძალიან მაგარი ატმოსფერო იყო მთელი თამაში არ გაჩერებულა მოედანი და მე ძალიან უყვარს როდესაც სტადიონს ატმოსფეროს გრძნობ და ამ შემთხვევაში ისე იყო რომ თითქოს იქვი ჯეკი მეც და ეს ედლებში რო თამაშობ თან აფრიკელი რო ხარ ალბათ დუღდა ცისხლი და ანუ თამაშიც გამოაჩინეს რა. ხო სკანდალურადაც დაიწყო თამაში ჰაკას დროს რო ფეირვერკები ჩაერთო და სიმღერები ჩაერთო და ასე შემდეგ მე ბოდიში მოიხადეს ამის სამხრეთ აფრიკის რაგბის კავშირმა, მაგრამ უკვე ფაქტია რომ სოფლიოს პირველმა ლიდერმა გუნდმა მოუგო შავებს. მინდა ვთქვა რომ დამაჯერებლად მოუგო რა. მიუხედავად იმისა რომ ზელანდიას ამ თამაშში მოგების შანსი ჰქონდა და მთელი არ ვიცი მგონი 70 წუთი იგებდა თითქოს თავიდან აი ზელანდიის კარნახი წავიდა ანუ ზელანდიამ შესთავაზა ტემპი ზელანდია უტევდა ლელოების დაუდო აი ეს პირველი 10 წუთი განსაკუთრებით ზელანდიის მხარეს ხო და თითქოს უფრო რაღაცა პირველი ტაიმი ზელანდიის მოგები დასრულდა და მართლა მაგათ მხარეს იყო მე აი უკვე რო შემოვიდა ეს მეგრე წოდებული ბომსკვადი მე რო აფრიკელებმა დაიწყეს ჩეჩქვა და გადაიტანეს თავის მხარეს და ძალიან დამაჯერებლად მოიგეს ბოლო 10 წუთი განსაკუთრებით რა. კი კი რა თქმა უნდა არ ყავს ზელანდიას ნუ ისედაც 15 წელშიც არ ყავს უკვე ბერუს ბევასლავიდან მარკაფაში საერთოდ შემოდიან რა ვიცი ალბათ 10 წელსი ნუ მიტრეს ხომ მე დიდი 10 არა მაგრამ მიტრე რაც იყო 10 წელსი შიდა ჩემპიონის დონეს ხალხი შემოდის მარკაფაში ხა ზელანდიის ნაკრებში და რა თქმა უნდა შიდა ჩემპიონის დონეს გულისხმობ 10 წელსიდან როცა შეიძლება კარგიღო თორე რა კარგები არის მაგრამ ნუ სტარები არ არის რა მით უმეტეს მარკაფაში ზელანდიას არ ყავს ვასლავი ხო არა მე მახსოვს რომ აი ზელანდია ისე თამაშებსაც ხანდახან თავისუფლად იგებდა რომელსაც ცუდად თამაშობდა და მით უმეტეს რო არ მიდიოდა სამაგისო თამაში ბოლო 20 წუთში და 15 წუთში რო გადართავდა ხოლმე სიჩქარეებს და რაღაცა სასწაულებს ჩადიოდა მე რეატრიალებდა და იგებდა თამაშს აქ პირიქითან ბოლო 20 წუთში დადედლდა ასე ვთქვათ რა ანუ გარდა ამისა ინდივიდუალურადაც ვერამიერ გაიწყინა აი ეგეც ჰქონდა თადე რო ვთქვათ იქ ვიღაცას ბევრი თამაში ყოფილა რო ვთქვათ ინდივიდუალურად ვიღაცა შევა გაეჭრა გაქცეულიყო ანუ არ არის რა დღეს ახლა მოკალი არ ყავთ რა ესეთი მოთამაშეები. როგორ იყო, იცი რომ პირიქით ინდივიდუალურად ცუდი თამაშებს უფრო იყვი ვიდრე გაბწყინებებს, ხაი კარგი თამაშები ვიღაცებს ჰქონდათ რა, მაგრამ ნუ ისე ვერ იტყვი რომ მაგრა ითამაშა ვიღაცამ რა. შეცდომები ბარეთს მაგალითად ბევრი შეცდომა ჰქონდა. ზოგადად ზელანდიელებს ბევრი შეცდომა დაუშვეს, ანუ იქ ჯორდანს უაზრობურთი დაუვარდა, დააფარეს რატიმას 9 ნომერს ძალიან ცუდ დროს, ან პერენარა მოაზყურელის ჯარემა ეკედა და ასე შემდეგ. ესეთ შეცდომებს უკვე სტატისტიკას რო შეხედო 14 ჯარემა ჰქონდათ. 14 როდესაც აფრიკას ჰქონდა 5, ანუ წარმოუდგენელი ის არის. გარდა იმისა, რომ რა თქმა უნდა აფრიკამ კონტაქტებში დაჩაგრა და ასე შემდეგ, ეს იმაზეც აჩვენებს, რომ აი არ ყავს როგორ ვიღაცა უცი ვინც ბურჯზეს სწორად ჩავა, რაღაც კონკრეტულ მომენტს გარდატეხს და რაღაცა ესეც თამაში დააბრუნებს, ეგეთ მოთამაშებს ძალიან ცოტა ყავთ რა. კი, კი, ასე ვიტყოდი, ამ ეტაპზე ეს კარგი ანგარიშია. ნახოთ ახლა კიდ მიქნება მეორე ტესტიც, უკვე დაბლობში კეიპტაუნში, ნუ ფავორიტი რა თქმა უნდა ისევ აფრიკა და ნუ თუნდაც რო წააგო სხვათა შორის, ფაქტიურად ამ ტურნირის ბედი გაწყვეტილია გამარჯვებულის, ასე რომ ახლა არგენტინამ რო აფრიკას მოუგოს თულის არის. არა, ხო, ნუ არ ფანტასტიკის სფერო რა თქმა უნდა, დიდი ალბათ 95% ამ ტურნირს მოიგებს აფრიკა, თუნდაც წააგოს სელანდია. და кайხანი არ მოუგია, ხო? კი, ანუ მაგ როგორ არის რაღაცა, ნუ ძალიან ცოტჯერ რა 4-5 ჯერ რა თუ სამსაჯერ მოგებული აფრიკას და ავსტრალიას რაგბი ჩემპიონში და ჩემპიონი
20-ზე მეტი აქვს ზელანდიას, ანუ დიდი სხვაობაა ძალიან. წინა 4 წელიც არ იყო ზელანდია ხო დომინანტი გუნდი, მაგრამ ზედიზე 4-ჯერ მოიგეს რაგბი ჩემპიონშიპი. ან ნუ მოკეთ დომინირებენ. ნუ ახლა ეს არის რომ გასვლაზე აქვს ზელანდიას ორივე თამაში სათამაშო აფრიკაში. ხო და ეგეც წელს უფრო რთული იქნება ზელანდიის მოგება ვიდრე პირიქით. ნუ შემდეგ წელს ალბათ პირიქით იქნება. შემდეგ წელს წესით ზელანდია უნდა მოიგოს, მაგრამ ხა შემდეგ თამაშზე მიუხედავად იმისა რომ მეც გეთანხმები რომ აფრიკა ფავორიტი არ ვთვლი რომ ზელანდია უშასოდ არის. უშასოდ რა თქმა უნდა. იმიტომ მომენტებში განსაკუთრებით თავიდან ძალიან სახიფათოდ უტევდნენ და აი თავისუფლად უტევდნენ და პრობლემები შეუქმნეს აფრიკულ დაცვას. მარა, ნუ აი როდესაც ჩაერთო ეს აფრიკული მანქანა, მე ფაქტობრივად უშანსოდნელნელა დაიჩაგდნენ რა, დაიჩეჩქნენ და ვერც ერთი მოთამაშე რა შემოვიდა სკამიდან ისეთი ამ თუნდაც მოედანზე არ აღმოჩნდა ეს გარდატეხტა ამ თამაშს რა და ამას რას მოხერხებენ არ ვიცი. აი მეორე თამაში როგორც იქნა ავსტრალია მოიგო და თან გასვლაზე დაამარცხა არგენტინა, პირველში ეს თამაში ახსნიშნავენ მით რომ კლევის ბოლო თამაში იყო ნაკრებში ძალიან მაგარი კვაჭი ისეთი თამაში ლიდერი ტექნიკურად ძალიან მაგარი კვაჭი ჭვიჭვიანი 39 წელს არის უკვე და ერთ-ერთი კარგი კვაჭია როგორც დაწეს 100 ტიკეპი აქვსო ყველაზე გამოცდილი მოთამაშე არგენტინელებში და ძალიან გამოცდილი და ესე ძლიერი მაგარი კარიერა ჰქონდა საკუბოს მაგარი დონის თამაშე ძალიან მოკლე საკუბოზე პრემიერშიპში აქტივი პრემიერშიპში ტოპ 14 თამაშია მე სუპერ აგში აგუარებში მოკეთ ყველგან ლიდერი იყო მე არ მახსოვს გუნდი სადაც ის ლიდერი არ ყოფილიყო ძალიან მაგარი მოთამაშე იყო უცნაური ისე რომ თავისი ბოლო თამაში არგენტინაში თამაშა მესამე ხაზში. იმიტომ რომ ბოლოს მესამე ხაზში მოუწია შემოსვლა 10 წუთი რა. მოდა ეგ ცოტა უცნაური დასასრული არის კარიერის, მაგრამ ძალიან ღვაწმოსილი მოგვიან ამდულად. ხო, გამეორდება თამაშები, რაც ბოლო ტურში იყო, ნუ გადავიდეთ ჩვენ 18 წამდელებზე, ზოგადად მოვიხიოთ 3 თამაში ვითამაშეთ, 3-ში დავმასვით აფრიკის ნაკრებთან, ინგლისთან და ირლანდიასთან, თუმცა განსაკუთრებით აი ბოლო თამაშის მოგება ნამდვილად შეიძლება. მოგება შეიძლება სხვადასხვა პირველი თამაშისაც, მაგრამ ნუ რა სიტყვი მე იმას ვიტყვი რომ ძალიან კარგია რომ ზოგადად ესეთი ტესტები წლების განმავლობაში მოგვეცა ჩვენ 18 წამდელებს იმიტომ რომ აქამდე ესეთ გამოცდილება ჩვენ არ ჰქონდა წელს ამ ნაკრებს უკვე აქვს ნათამაშები 6-იერი და აქვს ნათამაშები ეს ტურნირი რომელიც არაფრით არ ჩამოვარდებოდა იმ 6-ერს ხო და რაც დავინახე იმასთან შედარებით იქ რად გამაიც 6-იერი იყო და უფრო რაც მოტურნირო და ჩვენთვის უფრო მნიშვნელოვანი ტურნირი იყო თითქოს იქ უფრო პრაგმატული და დაძაბულები თამაშობდით აქ ბევრად უფრო ლაღად ვითამაშით ამ ტურნირზე ზე ბევრად უფრო ვაჩვენეთ შეტევა და ესეთი რაღაცა გაშლილი თამაში მეტი ხო გაშლილი თამაში ფეხით გადაკიდებები და ამ შემდეგ და ამ შემდეგ ეს ძალიან მომეწონა და გამიხარდა რომ აი კარგი შეტევა და კარგი თამაში ვაჩვენეთ ალაგ-ალაგ უბრალოდ ცუდი ის არის რომ სამივე თამაში დავმარცხდით და ვერც ერთ თამაშზე ვერ იტყვი აი ხო უეჭველი დასამარცხებელი არა არა დასან იმიტომ რომ შეგვიძლია ნავდად მოგება და განსაკუთრებით თქვი ბოლო თამაში და თან ხსნიშნავა ის რომ მაინც რა ცუდად მოხდა ყველაზე მეტად წაგებაზე მეტად მაინც ის იყო ცუდი მომენტი ის იყო რომ სამი თამაში მეორე თამაში ვეცეთ ქულა ვერ ავიღეთ. აი იყო ძალიან ცუდი. თან ანუ პირველი ტაიმები ყველგან საჩვენო იყო და მეორე ტაიმები საერთოდ ქულა არ აგვიღე არც. ხო, ნუ ანუ თქვა დაუცოთ თქვათ რომ მიზეზი იყო ის რომ ნიშნულად მიზეზი ის რომ ყოველთვის ისე მოხდა რომ მეორე ტაიმში ქარი ჩვენ საწინააღმდეგო რავდა. მაგრამ რა თქმა უნდა როცა ქარში საწინააღმდეგო გვერავს ანიშოს იმას რომ სამ თამაში ქულა არ აიღო. ხო, ანუ ერთი ქულის აღებაც რო ვერ მოახერხეთ ეგ არის ძალიან ცუდი. ანუ რაღაცა განსაკუთრებით ახლა ირლანდიასთან შეგვეძლო რა ანუ ბევრი მომენტი ქონდა ის თავში გები იყო ნაღდა ინგლისთან შეგვილო ბოლოში. ხო, სამივე თამაში ქონდა რაღაცა მომენტი, რომ უნდა გამოიყენო თუ ყოველას ვერ ანუ 1-2 მაინც ხო უნდა გამოიყენო, არა და ეს საინტერესო იქნება ანალიზისთვის რა. არ ვიცი ეს რაღაცა გუნდის როტაციის გამო რა თქმა უნდა, ქარი აქ არის მიზეზი და ეს რეალური მიზეზია, იმიტომ რომ ქარს საწინააღმდეგო როცა თამაშობ, ჭირს ფეხით გამოსვლა და შესაბამისად უკვე მეტოქის უფრო მარტივია ფეხის დაყმა შედარებით და აქ უკვე გიჭირს რა ასვლა და შეტევა. მაგრამ ნუ როგორ თქვა, მაინც უნდა იყო ქულები, იმიტომ რომ ჩვენ ხო აგვიღეს პირველ ტაიმში და ჩვენ შეგვ ზლოთან ანუ იყო რეალური მომენტები შანსი როდესაც ქულა უნდა გვეღო მაგრამ სამწუხაროდ რაღაცა მიზეზს გამო ვერ მოახერხეთ და ამაზე კი აქ 6-ზე კარგი კეთყვი ის იყო რომ თეთრშოთ და შენ აღნიშნე რომ მოგვეცა მეტი საშუალება რომ შეგვეტია ბევრად კარგი იყო და აუცილებლად დაუნიშნავ კიდე რომ მე თამაშია დამჩარო 6-ზე მაინც ვიტყოდი რომ ნუ განსაკუთრებით ხა საფრანგეთი ინგლისი მაინც ხა ეწოვდა ცოტა უკეთესი გუნდების დაბეშტილებას განსაკუთრებით ხა საფრანგეთი და აი ამ იმაზე ირლანდია და განსაკუთრებით ირლანდია და ინგლისი მე მაგეთა არ დამჩენი არა ნიშნავს, რომ ისინი
უკეთეს გუნდები არიან აბსოლუტურად. ანუ ამ ტურნირზე კიდე უფრო ახლოს ვიყავით. კი, საკმაოდ ახლოს ვიყავით და ზუსტად ის ალბათ 6 სერიის გამოცდილება მაშ დაგვეხმარა, რომ აი 20 წამდელებთან სუვიძახდი რომ ძალიან ახლოს ვართ გუნდებთან, მაგრამ იქ იგზნება ხოლმე მაინც აი რაღაცა უნარებში და იმებში სხვაობა. ამ შემთხვევაში საერთოდ ძალიან რთული არის სხვაობის დანახვა და პირიქით ხა ინგლისთან ისეთი კარგი ლელოები და ინგლისი იყო ხო მგონი? ინგლისთან დავდეთ მაგრამ ლამაზი ლელოებისთან დავდეთ რომ გო მიხაროდა რა ანუ არა ტემპია ის სტრაფეები ფეხზე წამოდგომა ანუ აბსოლუტურად ჩვეულით ერთის დონე ვიყავით რა ანუ ხო გეუბნები ანუ კარგი ის ანუ რა თქმა უნდა ეს რასაც ვაღნიშნავთ რომ ეს რაღაც მოხერხებული თამაში და ის გვაკლია რა თქმა უნდა მაგრამ მაინც სამდურზე მეტი ვითამაშეთ ხეთ და მეტი მომენტები იყო თუნდაც იგივე ინგლისს რო გავიხსენო ბოლოს რო ვაგებდით ბოლოს ხო ჩვენი 22-დან წამოვიღეთ კარგად ხელით ფაზები გადავობთ იქ ჩავედით მე თქვი 22-მდე ჯარი მოვიგოვეთ უმენე გადავითხოვეთ ტრენში და იქ ვერ დავდეთ ლელო ანუ ესეც უკვე ბერშნიშნავს და ნუ გამოიჩინა ეს კიდე დადასტურდა ჩვენ მაშ მომდით რომ საკმაოდ კარგი ხაზი მოთამაშეები ყავს. კი, ანუ ამ ნაკრებს მაგარი ხაზი მოთამაშეები ყავს. ხო, ანუ ისეთი და იმედია სწორად განაგრძობენ ამას. ხო, ანუ ეს თქო მაინც ვთქვა რომ ნუ ეს 10 ნომრის თამაში მაინც ჩება რა პრობლემად. ეს ბიჭი ახლა ვინც იყო სირბილაძე, ხო? რაც აქვს კარგი და რაც რაღაცნობის აქვს უცნობ კონდეს აქვს თავდაჯერება. თავდაჯერება აქვს, კი. და ძალიან კარგი და თავხედია. თავხედია, მაგრამ აი უნარებში ნუ ედა გეთახვე, მაგრამ შე უნარებში ისე იგივე პრობლემა ჩება, მის უნარები რაც სხვა თაობის უბრალოდ რა ციტახვედი და ის აქვს და ეს კარგია, მაგრამ რაღაც მომენტში თუნდაც იგივე ირლანდიას თამაში გავიხსენო. იქ უკვე ცოტა ზემეთი მოვიდა, ზემეთ ეკავათავს საათს, მე აიჭრაშ მაგაში. ხო, აი ეგ უნდა მე ვეგარ და ამასე მოვიდა, ანუ ასე ვიტყოდი რომ დამარცხოვე შეხოთ საკმაოდ დიდი წული შეიტანა. ხო და ამასთან მოთოქვაჭირდება და ანუ რა არიცი, კარგია ეს თავდაჯერება, ერთიშოლოთ. თავდაჯერება არა მარტო რაღში ცხოვრებაშიც მნიშვნელოვანი ფაქტორია, მაგრამ მაინც თამაში თონეც ცოტა უნდა მიყვეს. ხო, მე ისე უყურებ რომ რაც უნარებიც მისი მომწოს, როგორც 10 ნომრის, აი ხაცა ეს თავის სინაგლეც აქვს რა თან ნომერს კონდას ხან აი და ეს გადაწყვეტილებებს ხან ხა საკმაოდ სწორია, რაი ფლეთ პას დროულა და კარგად უშვებს, რაღაც ესეთი უნარები აქვს, მაგრამ გეთანხმები რომ ძალიან ბევრი რამე აქვს დასახვეცი და განსაკუთრებით ეს რაღაც აი ამათი და ჭიჭყინის დროს სწორად უნდა შეარჩიოს რა. მოკეთ ესე შევაფასო თუ მაინც საერთოდ იმაში რომ ნახოთ. მიიღო ხო ტურნირზე გამოსილება ძალიან მნიშვნელოვანი ორი, ნუ 6-ი მაგალი დონის თამაში თამაშა ხან აკრემა. ანუ ესე იგი პირველი 18 წამ ნაკრები იქნება, რომელიც ესე ვთქვა ფაქტობრივად ჩათვალე აქამდე რომ მოგესმებათ ახლა ნოემბერში გვექნება რაგბი ევროპის ჩემპიონატი, სადაც ნუ პორტუგალიას მე თამაშობი, ხო? ანუ პირველად წარმოვიდგინე ეს ნაკრები იქნება პირველი ნაკრები რომელიც მიდის მაგ ტურნირზე 6 ტიერ 1-ის თამაშით. ხო და ეს დიდი გამოსილება, ისევ ჯობდით ახლა იმ ტურნირზე ყველას და ახლა წესით კიდე უფრო დომინანტები უნდა ვიყოთ. კი, ანუ სერიოზული გამოსილება ძაა ძალიან და ეს წესით 20 წამდელებზეც უნდა დავაკეთოთ. რა თქმა უნდა. აი ეს პირველი თამაშის სინდრომი რო გვაქვს მსოფლიოზე, აი მაგას აი ეს თუ უშველის რომ უკვე რაღაცა გამოცდილებით მოდიან, აი ეს იმ ტემპის, იმ სიხისტის და ამ შემდეგ მოგზაურობის. რა თქმა უნდა. და ამ ხელა ტურნირებზე ყოფნის გამოცდილებით და ეს წესით უნდა დაგვეხმაროს და იმედია დაგვეხმართ. კი, ეს თუ ეს გაგძილდება ეს 18 ნაკრები ყოველ წელიწად ითამაშებს 6-7 თამაშს ამ დონეზე. ნუ ხა ის აფრიკის ნაკრებს თქვა, ნუ კი ეწერა იმას ამ ნაკრებს. მაგრამ რა ნაკრები იყო კაცმა არიცის, ან დაფრინავდნენ ტიპები ხო? ან მაგარი გუნდი იყო, ანუ შეიძლება დაფრინავდნენ ტიპები. ნუ იქ დონეზე ამასაკის აგი სასკოლაკ ბერსა მეორე ნაკრები კი არა, არის მეორე კი არა, რავი მეხუთე ნაკრების მაგარი გუნდი, მეხუთე ნაკრებსაც როე თამაშობ მე ხშირად ძალიან დიდ სარგებლოს მოგიტას იქ სკოლის რაგბი იმ დონეზე. კი, მან რავი ყოველდღე ესენი არ ხვდებოდნენ მაგ ნაკრებებში და ეხლა ძალიან კი ხედავ და არავით არის თქო სუდი ეგარიყო. კი, დიდი ის ანუ ჩათვალე მე ასე ვიტყოდი რომ ეს მოლოს ამ ეს ნაკრები თქო ეს ბიჭები რო წავ მინიუ ვერტინავიც იქნებიან წინამორბედებზე. ხო და კი და მე რა მაინტერესებს რომ აი აშკარად არის რომ პირველი 20 წამდელთან სოფლიოვენს გამოიარა და გორგაძე და აი ეს ხალხი ვასკადო ვიღაცებ აწიეს რა დონე ნაკრებში რა რეალურად და ესენი როგორ დაატყობენ ხელს კიდე 5-7 წლის მერე ნაკრძალენ საინტერესოა და იმედია დაატყობენ. ნუ იქ რა თქმა უნდა იქამდე დიდი არის გზა და მას სწორად უნდა განვითარდნენ, მაგრამ ანუ აი წესით უნდა ვიგზნოთ ეს მატება რა რაღაც და ნუ დიდი არის ზამა ნუ კი არის 18 წლის ბიჭებმა რომ იცოდე ხე თუ იქ რაცა ისეთი ტალანტია შეიძლება თქვა ამ ციკშივე მოუწიოს ნაკრებში დაუძახონ. არ არის გამორიცხული, არავინ არ იცის მithunes ხაზის მოთამაშე. მithunes ხაზის მოთამაშე შეიძლება ცოტა უფრო რთულია, მაგრამ ვასკა 18 წელს არ იყო ნაკრებში რომ. ანუ არავინ არ იცის ის დაადგამე თვალს და უკეთ რა თუნდა ხა თქვა. მithunes გვაქვს ხა განსაკუთრებით ხაზში პრობლემური პოზიციები და ძირე სიღრმე და არ არის გამონაკლისი. ანუ არის თამდრიმე სწაფი ბიჭი ეს საინდერს გარდა ამისა მეორე ხაზში უკვე სტაბილურად მიება რომ აქაც უკვე მაღალი ბიჭები ყავდა. ხო და ანუ ეს თუ გამოსწო
ვარაუდა ხო ანუ ხა რა არის ერთია რომ შენ რაც თქვა თაობაში ყავს და მეორეა რომ თქვა მიყოლებით გაქვს ხო და ანუ ხა არ ვიცი ჩვენ ძენის თქვენ თქო კიდე ამათ უკან რა როგორ ბიჭები მოდიან მაგრამ ნუ ხა ეს ისე დაემთხვა რომ ბოლო სამი ნაკრები თქვა ხო ახალგაზრდების ყველა კარგი ანუ კარგი ბიჭებით რაღაცა და ესე რაღაცა უნდა შევაკოცოთ მე ერთი ნაკრები ხო ხა რა ვიცი იყო პერიოდი რომ 3-4 წელიწადზე ძედრო მეტრაო 93-ზე მაღალი არ ყოლა არა პირველ ხაზებს ვათამაშეთ მეორე ხაზში ან მესამე ხაზი მეორე ხაზი ხა ეგ შეიცვალა იმედი ეგრეც გაგრძელდება რა მოდი გადავიდეთ ჩვენს საყვარელ თემაზე ჟორამ რაზეც გადაგვაგდო და დაგწყვიტა გოლი პროდეორზე ჟორა საყვარელ თემაზე ჩვენზე მე ჟორას გამომიყვარს ნუ დაიწყო პროდეორი ვითომ რომ უნდა გაგიხარდეს და უყურე თამაშებს აი მოუკვდი უბრალოდ ორი თამაში ყურებავთ სადე ეს იყო პრივი ოიონა და მეორესა და ორი ექს თამაში არა საკმაოდ მაღალი დონე არა და კი მარა დონე არ არის დაბალი უბრალოდ სტილი არის ხო რა ცუდი საყურებელი ფილოსოფია ხო შეიძლება ხო თორე დონე რა თქმა უნდა საკმაოდ მაღალი დონე არის ევროპაში ალბათ ალბათ ტოპ 5-6 ხო რა თქმა უნდა ჩემპიონატი არის ხო დონე საკმაოდ კარგია მოთამაშეებით ბევრი კარგია მოთამაშეებით ბევრი კარგია უბრალოდ სტილი არის აი кошмари რა და რთული საყურებელი იყო და ამაზე ყოველ წელს ჭირდება ხოლმე მიჩვევა რა რო პროდორის თამაშს უყურო და წელს ძალიან გამიჭირდა მაგრამ კარგი რა არის რომ ჩვენთვის კრიტიკულ პოზიციებზე ძირითადში იყვნენ მოთამაშეები. ნუ ვასკა ძირითადში იყო და იყო იონასში თედო 10 ნომერი რაც ძალიან გჭირდება ორი აქში იყო ძირითადში. სპანდერა მითამაშა. სპანდერა მითამაშა ახალი გადასულა და 8 ნომერზე ძირითადში იყო. ხვევი ძალიან ბევრი იყვნენ ძირითადში უბრალოდ რამდენიმე ამას გამოყოფდა კიდე საინტერესო ის ხო პაპუნაშვილი იყო ორი აქში ძირითადში ფრთა. კი, ორი აქში როგორც ჩვენ ბექაშვილი არის გამიცით, ანუ ის ორი აქი ხო რაღაც საშინელი გუნდი ყოფილა, ანუ მაგათად პოლიტიკაც მოთამაშე როგორ გაყინო და აკონტრაქტო და შარშანო ესე იგი ითამაშა შანსზე რა 10 თამაში თუ რაღაც რა ანუ სპეციალისტი აკეთებენ არაძლევდნენ რა სპეციალო თამაშებს რომ მე რაღაც კონტრაქტი გააფორმოს და მე გაყიდონ და ბექასავს მოთქვამი რომ წესო პაპუნაში ბევრი თამაშებს უეჭული იმიტომ რომ კარგი მოთამაშეაო რა მე რაც ნახე თლიან თამაშს სრულად ვერ უყურე მაგრამ მომენტებში მართლაც კარგი ყო ძალიან აშკარად გამოკვეთილია რომ ძლიერი ფეხი და ზუსტი ფეხი აქვს იმიტომ რომ აუტში ის ურტყავდა და საკმაოდ შორს გადაქონდა და კარგად რაც აშკარა პლუსია ფინტი ჰქონდა რაღაცა კონტაქტებში შედიოდა ფიზიკური იყო და ნახოთ როგორი თამაშია მთელი სეზონი ან თუ მიეცა შანსი ალბათ ისეთი პოზიციაზე თამაშობს რომელიც ჩვენ ნაკრებისთვისაც მნიშვნელოვანი განსაკუთრებით იმის მერე რაც გამოგვაგდა მოდებაზე ხო ხო და შეიძლება ნაკრებშიც კი დაუძახო ნოემბერში საერთოდ არ გამიკვირდება თუ გამოჩინა თავი რა კიდე ეს სხვათაშორის აი უზად იგივე მდგომარეობაში ყავდა თო შარშიან ჭედლიძის ერთი ნომერი ისიც საინტერესო მორაგბია ძალიანო და ასე ვთქვათ ტოპის გუნდებს ვაკვირდებიანო რა იმის ნახოთ მოკეთე ორი აკი მოკეთ რო იცოდეთ არის გუნდი საშინელება და ანუ ხო რა ვიცი ჩვენ ვიცით ახლა მას ხო ორი აკზე ბევრი რამე გუნდი შეიძლება, მაგრამ თემა ის არის, რომ ნუ ტრამპლინი მაინც არის. ტრამპლინი არის ბევრისთვის უგივე, საგენაძე, იგივე შვანგირაძე, იმედია თქვა თალანია და სხვაებიც მოახერხებენ ამას და ჩვენი მოთამაშეებისთვის მიუხედავად იმისა, რომ საშინელება მაინც ტრამპლინია რა. ხო, და თქვათ, ანუ მაგთებას მოვაყვეთ ხა შვანგირაძის თემას და 14 იწყება ეხლა უკვე ამშაბათ კვირას. და თქვათ, ანუ ესე იგი, ნუ ბევრი გორაგბია და აი უნდა უკვე ვიცით, რომ მომპელიეში ითამაშებს ლიონი და ლიონში უკვე ძიითაჩი დაიწყებენ, 8-ზე იქნება შვანგირაძე, 7-ზე საგენა და თაზე ნინი. ანუ ესე იგი უკვე ხო, ნუ ლიონი არის ჩვენი ფავორიტი გუნდი. ხოცოტყვის კიდა თუ არა ეგრე გამოდის. კარგი გუნდიაო თან ანუ რაც ჩვენ ბექასგან გავიგე და ხა რო შევადაროთ შედარებაც არ შევა ანუ თვითონ მოთამაშეების მიმართ დამოკიდებულება, პირობები, სტრუქტურა და სხვათა შორის. გასული შეხვედრა და იმენდა რაც ნახეთ ფანტასტიკური სცენია და მეში ნამყოფიც ვარ ტიკ და სხვათა შორის ყოფილა ესე იგი თურმე კოპთოთყვეთში ერთადერთი გუნდი რომელიც წმინდა ბიზნესის ხრივ არის მოგებაში. ხო? კი, ანუ ერთადერთი გუნდი რომელიც ესე ვთქვათ აჭდება პრეზიდენტის კერძო ფულის დონაცია რა. აი როგორც ბიზნესი არის მომგებიანიო. ხო, სხვათა შორის ეგ ხა სტადიონზე საკმაოდ ის ხოლმე სულ ხალხი, იქ გარშემო ის არის რა ქვია, დიდი ხალხი სხვაგანაც მაგრამ ხო ისე აუ დაწყობილიო რომ ხო და ნუ ალბათ აქვთ ეს ბასეინები თავის რაღაც შედეგები თვალ ვერ აქვთ, მაგრამ როგორ არ აქვთ ახლა ის მოიგეს ევროთასი. ევროთასი მოიგეს. კი, ანუ ნუ პლეიოფს შეიძლება თამაშობენ ხო იქაც. ნუ ჩვენთვის კაი ის არის რომ ნუ ზოგადად ეხლა ჯორამ გამომეგზავნა სტატისტიკა დათვალა და 14-ში გუნჩი ონ ყველა გუნჩი 14 გუნჩი ყავს 12 გუნჩი წარმომადგენელი და ჯამში ესპოარებიანა აკადემიანა ყავს სულ 42 მოთამაშე. რა თქმა უნდა აქედან 24 არის 22 წლის ან უფრო პატარა რა ანუ აკადემიის მოთამაშეები არიან და საერთო ჯამში ამ 42-დან ალბათ 15 ესეთი მოთამაშე ვინც შეიძლება დიდ ნაკრებში განეხილო ხო და კიდე უფრო 10-მდე ვინც სტაბილურად თამაშობს და ასე ვთქვათ მართლა ლიდერი არის თავის გუნდის ან ბურჯი რამდენია? ბურჯი არის ძალიან ბევრი. ბურჯი უნდა გამოაკლო, მე ბურჯებს არ ვითვლი. 42-დან რამდენი იქნება ბურჯი?
25. 22. ხო, ეგენი გამომ, ანუ ესე იგი 20 კაცი ყავს ასე. 20 კაცი ყავს, კი ბატონო. ხო და ნუ, ტოპ 14-ში არ ყავს 10 ნომერი და 13 ნომერი. დანარჩენი ყველა ყავს ხაინდრავარა წავიდა უკვე ბორდოში, 12 ნომერიც გამოგვიჩნდა. ნუ ხა ეს სხვათაშორის დაუწუნდები შორს მაქვს სტატისტიკას, იმიტომ რომ ეს პუარების ტიპებს მაინც ავთვლი რო იგუჩი ან ხა. კი, ეგრე არის, აქ აკითხლებო რო, ხა მეტი აღარ გამოფილტრე, თულია გამოფილტრო ასაკითაც, ანუ არა აქვს რა გუნჩი ირიცხება, ირიცხება რა. ხოდა ხორბალაძე უკვე შეგიძლია ჩათვალო და ეს კვერთორი გამოსათვლელია. მაგიტო გამოყევით ალკე რო 24 მოთამაში არის 22 წელსთან ქვემო და ესენი ძირითადად არიან ესპუარები რა. ნინიაშვილი გამონაკლისია და აბრამიშვილი გამონაკლისია, მაგრამ ძირითადად ესე არიან. ნუ დანარჩენი დიდი მოთამაშები კი ზოგადად საერთოდ არ თამაშობს. ხა ეგეც ასე თქმა თულია. და საინტერესო ეს არის რომ რა თქმა უნდა 22 არის ბურჯი, 11 არის მესამე ხაზი და უკვე ძალიან ბევრი მესამე ხაზი მოგეკროდა და თან საკმაოდ ისეთ მოთამაშები და პერსპექტიულებიც და სამი კვაჭი ყავს და ორი მეორე ხაზელი და უკანა ხაზელები არიან დანარჩენები და ესეც იმაშვება რა ქვია. და რა თქმა უნდა, ყველაზე მეტი წარმომადგენელი ყავს ლიონში, ანუ ლიონი გახდა ჩვენი ორიაკი და ლიონითა მართლა კაი გუნდია და აქ თუ მოემატება მოთამაშები, ხო, კაი. და რა თქმა უნდა, ვაპირებ წასვლას ლიონში. თამაშზე. მე მივდივარ ყოველ შემთხვევაში არ მომდიხარ. მედია ქართულები ზიცეთში იქნებიან. ო პროდეოში უგურა. პროდეორიც მაგ ეხავე ამოვიღებ ჩემ დავთარს შორასფერ გამოგზავნილს. ბურჯები ეგრევე მოკელი. ბურჯები რომ სხვაჩორის სტატისტიკურად უფრო ნაკლები ბურჯი არის პროცენტულად იმაში რა ქვია პროდეორში. პროდეორში ყავს ჯამში 50 ლეგიონერი. აქედან 22-ის და ნაკლების უფრო ნაკლები არის პროცენტულად ვიდრე ტოპ 14-ში იყო და აქ არის 19, ან სულაც 38% არის რა. აქ უფრო აი ვინც ვეღარ ხვდება მე ტოპ 14-ს გუნდებში ისინი ხო ჩამოდიან ხოლმე პროდეორში და უკვე ცოტა უფრო დასული მოთამაშეები ყავს და აქედან ანუ ნაკრების საინტერესო დაახლოებით რაც შევხედე, სადაც 20 ადამიანი, ვისაც ნათამაშები აქვს ან მოიაზრება და რა თქმა უნდა, აქაც ბურჯი 25 არის, ნახევარი არის ზუსტად ბურჯი და საკმაოდ ბევრია. და აქ საინტერესო ის არის, ყველა პოზიციაზე ყავს მოთამაშე 9-ზე, 10-ზე თედუარი, ცენტრზე ყესუარი, შველიძია 12-ზე და ერთ გუნდს შეკრავ, ესე რა რომ მოინდო მოთამაშე. პროდეორის ნაკრებს გავაკეთებთ, კი. და ლიდერი ვინ არის გუნდებში, ვთქვი თუ გამოვისო. ყველაზე ქართველი? ყველაზე მეტი ქართველი რომ გუნჩი. ორი აქვს. 12. თაცას მეგული არ აუყვანიათ ქართველი. მაინც ბევრი არიან. ხო, მაინც ბევრი არიან და ნუ იქ ნევერში არის 7, გრენოლში 6 და ასე შემდეგ მოდის რა. ნუ საკმაოდ ბევრი მოთამაშია 16 გუნდი და 13 იყოს წარმომადგენელი. ანუ კარგად თორს მოდებული საფრანგეთს ასე ვთქვა რა, მაგრამ აი ბურჯები მაინც ლიდერობენ. გამოსწორებულია სტატისტიკა უდერ წინა წლებში იყო. და ახაც მეორე ადგილზე არიან მესამე ხაზელები სხვა შორის რა. კი, ნუ თავი ხართ, ხო, ჩვენი არის ბურჯები და მესამე ხაზი. თუმცა ანუ მაინც აუნიშნოთ აუცილებლად რომ გინდა თო თოთხმეჩი გინდა პროდეორში ყოველწლიურად ეს ვქოთ იზრდება რაოდენობა მოთამაშეების რომ არაბურჯების რატო ვიჩიმე რა არის ხო ძალიან ძიმია თამაშის წურება როცა თამაშობს ბურჯი ხარო და აი მაგის გამო უყურო თამაშს თან პროდეორს იყო ახ პერიოდ მე მახსოვს 7-8 წელს წინ რომ მარტო ბურჯები ყავდა და ერთი მამუკა ხოთები ან მაგალ დონეზე და ხო ვიტო ნუ ხო აღარ ეჩხოდა ეხლა უკვე მომრავლდნენ რა ანუ ისიც არის ისიც არის უკვე ხაც მოთამაშეებს ერევა და ასე ვქოთ რა არის ისი კარგი ის არის რომ თუნდაც ორი აქვს ყავს თედო და პაპონაშვილი რა ხაზი მოთამაშე ორი. უკვე პატარ-პატარ ნაბიჯებს მივიწევს წინ და ეს ძალიან კარგია. ანუ მესამე ხაზები უკვე ბევრნი არიან. მართლა მომრავლდნენ და ნელ-ნელან მეორე ხაზელებიც იმატებენ და ხაზის მოთამაშებან დაიწყეს გამოჩენა რა. ნუ თან უკვე თამაშობენ ხო ალანიას თამაშობს, ვასკას თამაშობს, თედო მედია დაიწყებს წელს თამაშს პაპონაშვილსაც მიეცემა შანსი შველიძეს რამდენიმე თამაში ქონდა წინა წელს ბრიუში და იმედია დაემკვიდრებენ ხო და კი მოკე დინამიკა ეთუშოთ კარგია. პოზიტიურია, ნამდვილად პოზიტიური. ხო, კიდევ რა დაგჭა, დიდი ათი იწება ამ შაბათკვირა, პარასკევს უფრო სწორად. რა სიტყვაში შეინარჩუნებს აია ჩემპიონობას? ხო, დაკარგა აია შოუმში, რამდენიმე კარგი მოწაღვანი მოთამაშე, იქსინა უიძე ცხა ნომერი, ხო, ამინო შვანგირაძე, მაგრამ მე მგონი ისეთი ის არის, რომ შოუმს ძინაცონა თამაში უწევს, ყოველ შემთხვევაში, ნუ 100% მე, რავის მეორე წელი არაფერი არაა და შეიძლება დაემატო კიდევ ოცეს. ხო, მაგრამ როგორც ისე პლეიოფებში ისე არ ათამაშებენ. ხო, რა ვიცი. რა შეიძლება გუნდებს პრინციპში ხო ვერ ვიტყოდ რა ძ ვიღაც გასაკუთრებით გაზიერდა ან ვიღაც გასაკუთრებით დასუსტ და მაინც გამოვყოთ ნუ თუ გაზიერება მაინც ეს გამოვყოთ არმია გაზიერდა ალბათ არმია გაზიერდა მაგრამ ხო შესამჩნევად ხო ვთქვათ იქ ჭეიშვილი გასვიანია იმატეს ქვათაძეები ნუ როგორც ფინანსურად როგორც ვიცი შედარებით კარგად არიან ამიტომ იქ ჯაიც აფინანსებს და ისიც ვიცი რომ ათა კარგი აქვს სამედიცინო მოსახურება თვითონ შეგვიძლიაო რომ რეაბილიტაცია ჩვენთან გავიაროთ სრულად და ამ შემდეგ ანუ მე ნაკლებად აკომპლექტებული გუნდი არის
ყველაფერი. კი, აი ადა ლელო ტრადიციულად ასე ვთქვა, თავის აღზრდებს იმედად იქნებიან. ხო. აუცილებლად გამოყოთ სამს ჯავახეთიან ახალი ჩვენ დებიუტანტი ნიათი სტაო. ხო, დებიუტანტები არიან არმიანდა და. კი, სხვათაშორის ჩვენ ვიყავით ასმინძაში და ჩავწერეთ იქ რაღაც ვიდეო და აუცილებლად დავდებთ მენე. საინტერესო სიუჟეტია ჩემი აზრით, აი ზოგადად იმ კუთხეში რა გვირო გავითარდა და მათ ისტორია მოთხრობილი ასე ვთქვა, უყურეთ აუცილებლად და გაინტერესებთ. მაგრამ ისეთი პროექტია რომ იმსახურებს ყურადღებას. ხო, თქვენ ახლა მოგეწონათ. ახლანებული ჩამოხედით, ერთადერთი გოჭს არ მოეწონა რომ ტავში წახვედით, ხო? ხო, საწალი. გაიტანეთ გზაზე. ჩვენ პროდუსერები ზოგადად შეხედე რომ აგიხსნი. არ არსებობს კოლექტური პასუხისმგებელი. პასუხისმგებელი არის ერთი და საჭესთან ნიჭი და მიკო. კაი ბატონო, ნიკო დავაბრუნე. ნიკო, ნიკომ გადაუვარა საწალ გოჭს. მოკლედ თუ ინვეს გოჭს გადაუვარა მანქანა და წყვეტინებდა. ნიკო იყო. უბრალოდ მე რო უკან გზაზე მანქანა გავუფუჭდა და ბევრი ფულის მიახარჯა. ამიტომ ნუ მოთხოვთ. ო, აგო პასუხი, აგო. აგო პასუხი, აგებინეს. ხო, არ ვიცი, მეც ხა ჩემსაც საინტერესო დიდიათი იქნება, იმიტომ რომ ყოველ წელს არის ხოლმე ერთი ძალიან სუსტი გუნდი, რომელიც ვარდება და წელს არ ვიცი ეს ვინ იქნება. ხო, ნახოთ, არ ვიცი, ნუ ვერც ესე ჩემპიონსი ვიყავით. ში ანუ არა ავტომატიკის გათხოვდა პლეიოფსეც კი ფიქრობენ და ნახოთ და ნუ ერთად გამოჩდება. ხო, 1-3-4 ტურის მერე ალბათ კი. 3-4 ტურის მერე შევა საკმაოდ დაძაბულიც იყოს რა, ანუ ძალიან არ არის რა, დიდი საერთოდ არ გამიკვირდება იქ რა არმია თქვა კარგად თუ დაიწყოს და მოგებების და. კი. იმიტომ რომ არ არის რა, ანუ არც მოთამაშეები მიყავთ ნაკლები, ანუ მოკეთ ასე თქვა ერთი ხო ცუდია რაღაც ეს დომინანტი ძლიერ გუნდი არ არის გამოკვეთილი. მაგრამ ნახოთ რა როგორ წავა არავინ არ იცის, ხო? იქ შარშან ლელომ რეგულარულში მაგარი შედეგი საცალო შედეგია ჩვენა. წეს რაც გაუჩიდებათ იქ ის გაკეთება. ხო, გეთანხმებით. ხო, რა ის რაღაც ესეთი არის რა, ვერ ხვდები ყველაზე ვინ იქნება. ერთი ნაღდადიც რო ვთქვათ ლელო მეტნაკლება ნორმალური გუნდი იქნება. მარა ჩემპიონი ვერ ხდება ხოლმე და ანუ საჩემპიონე გუნდი რომელი იქნება უცებ ვერ იყვდა ის რომ ვის მოუწევს გავარდა მაგას ხა ვერ ვიძახი მაგრამ ნახოთ ერთი ის მგონია რომ არმია საკმაოდ ასე ვთქვათ ძლიერი იქნება მაგაში დაგეთახმები თან აი ნოდარჭეიშვილის გარდა ქვათაძეს დაემატეს მაგაც ერთი ქვათაძეები გასვიანი კი ბატონო მაგაც ერთი ტოპ ტრანსფერი იყო აი ნიკო წერს მეგონი ხო იმის კი ნიკო მოგწერა ტოპად ტრანსფერი ტოპად ტრანსფერი ნიკოს აზრით არის რომ სერგი ჩხაიძე გადავიდა ყოჩებიდან ბათუმში და ასევე ვაჟამიკაძე გადავიდა ლელოდან ბათუმში. ტიმოთი ბოლა 192-დან გადმოსულ აიაში. რამდენად აქვს იქ ნათამაშები არ ვიცი. და საინტერესო ის არის პეტრე ხუთშვილი დაბრუნდა ორიაკიდან ლელოში. იმედია პოზიტიურ აქვს შემოთავაზებს. იმედი მაქვს. ხო, ნუ ლელოს აკლდა ბოლო 10 ნომერი წინანწელს და მე ხალხოთ რამდენად დაიკავა 10 ნომერი. და გიორგი მარგალიტაძე წამოვიდა შავილომიდან. ანუ ეგეც ესეთი არის რა, ვერ გაკაჩა ალბათ ეგდონე საბოლოო ჯამში და ყაზბეგში გადავიდა. ხომს საწყავს მეგონი ვიღაც ახალი ფიჯელი? ხომს ყავს კი. მეგონი კარგი გუნდი იყო. ჯოჯი კონავულა. ანუ ამაც ახალი მე კიდე კაი არ მაქვს რა ქვია. წასაყვანი რაგბი ტივის სენ და შე როგორ ქაჩა ხოლმე? აა კიდე ლაშალომიძე დაბრუნდა ყოჩებში ნაციონალში. ხო, აი კი. აი არა მეგონი დაათამაშობდა ბოლო წლები. არ თამაშობდა, მაგრამ ეხა დაიწყო თამაში ხო, მაგ ბოლოს იქა და აზურაბზნელაძე გადავიდა ბათუმიდან არეში, დაუბრუნდა მშობლიურ ქუთაისს. კი ბატონო, უნდა არის. მართალი არა მშობლიურ გუნდს, მაგრამ მშობლიურ ქუთაისს დაუბრუნდა. და ნახოთ რა. საინტერესო იქნება იმ დიდი მოხს ეს დიდი ათი ხა დიდი მოლოდინი არ მაქვს რომ რაღაცა დონე გაიზდებოდა მაგრამ შეიძლება თანაბარი დონე იყოს და ძალიან დონე ახლა ალბათ იგივე იქნება რაც ხო ძალიან მინდა რომ ის არ იყოს აი გამოკვეთილი აუტსაიდერი არ იყოს. აი ეგ მინდა ძალიან, იმიტომ რომ ბოლო წლებში სულ ყავს ერთი გამოკვეთილი აუტსაიდერი, რომელიც უეჭველი ვარდება. ხა წელს აკადემია იყო, ხო? წინასწაროვისო გავარდა და თვალწდები, ანუ მან მოხდა პირველ ლიგაზე ვთქვა, ცოტა ლაშარმა მიერთ აკადემიას და მოკეთ ესეთი ისტორიული გუნდი ალბათ გაქროვის პირას არის და ასევე იუნკერები მიერთა ფოთმა. ფოთმა, ხო. იუნკერებს და აკადემიას გაუჭირდა თაშკარად ფინანსურად და ასე ვთქვა კომერციალიზაცია. თუ ქვია ამას თავის არა კომერციალიზაცია როგორ ანუ ფოთი ბიუჯეტის გუნდი იქნება ალბათ როგორ ნუ რაც ლევან ნუბოძე გველაპარაკა ახსოვს რომ ანუ ეს მუნიციპალიტეტის გუნდები იღებენ ასე ვთქვათ და ფინანსებას და ეგენი მოდიან ესე ვთქვათ იპყრობენ ქართულ რაღს თუმცა მაინც ისე ვიტყოდი რომ თბილისური გუნდები ხო ეხა ლელო ხვამლი და დანარჩენი აი ყველა თბილისურ გუნდს რატომაც ანუ ორგანიზება არ უარგათ თბილისურ გუნდ პრობლემ კიდე რა არის ცი აგერ ლოკომოტივი დაიშალა ხო მაგ დაიშალა ზურძახი ეხა მე პირველ ლიგაში არიან ასეთ ისტორიული
არის ნაერ ტრადიციული გუნდი და ხო, თბილისური გუნდის პრობლემა ზოგადად არის, გულშემატკივრს არ ქონდა. ლელოს და ხვამის გარდა მეგონი არც თავის არ ყავს. აი უნდა მეკითხო, ხვამ აშკარად თავის გულშემატკივარი მოიზიდა ყავს რატომ? კი, ბანდა ის უბნის გუნდია რაღაცა. ეგივია ლელოს შემთხვევაში, ლელოს უბნის გუნდია და ამორს ყავს და ხო ყოჩები და აკადემიას ხდი და ხო არ მე რაღაც ანუ უცნაურად არის გავიდნენ ალ ბოლნისის გუნდი ქვია, ანუ სათამაშოებს იქიდი ადრე იყო არმაზი მარნეული რაღაც ანუ ხო მოკეთ ჭამს რა ეს მართლა მუნიციპალის გუნდებიდან თბილისის გუნდებს. ხო რა ფინანსურადაც ბიუჯეტურადაც მეტად მოიქცა და დედათან ერთად იწყება ფენტეზიც თამაში, აი ნიკოს თხოვდა ვიდეოს ქვეშ დადებს ფულს, სადაც შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ, აირჩიოთ რამდენიმე მოთამაშე, თავის წესები აქვს, ანუ სტანდარტული ფენტეზივით არ იქნება, სადაც 15 მოთამაშეს ირჩევ, ოდნავ ეს თქვა გამარტივებული ვარიანტია, იმიტომ რომ სტანდარტულ ფენტეზი საკმაოდ რთული და სათვლელი არის თავისი ბოჭები და შემდეგ და შედარებით გამარტივებული ვარიანტია, მაგრამ ეს რაღაც პირველი დასაწყისი დიდი 10-ის ფენტეზის იმედია კარგი გამოვა, რამდენადაც ვიცი. ასევე აპირებენ რომ ას პატარა ჯილდოების გათამაშდეს ყოველთვიურად და აგერ ქვეშ გვაქვს ლინკი, სადაც შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ და თუ როგორ და რანაირად თამაშდება წესები თვითონ, საერთოდ შეგიძლიათ იხილოთ და ჩვენ ნიკომ სექტორში აქვს დადებული პოსტად და იქაც შეგიძლიათ გაეცნოთ. და მოკლედ ვითამაშოთ ერთად. ხო, რა ვიცი, ეგ არის სუ, იწყება top 14. ნახავთ ლიონს, ანუ ჩვენთვის ყოველთვის ანუ ლიონის თამაში ყოველთვის საინტერესო იქნება და იმედია ტელევიზორში გავალიონის თამაშები თუ კიდე აქვს ილქს, აღარ ვიცი. არ ვიცი, მანდ თუ ემთხვევა სხვა თამაშებს. არა, მანდ აღვსნი რა, რაც უნდა გაითვალისწინონ, რა ვიცი, თუ იმ აპირებს ყიდვას. იგივე მოვიდა სხვათაშორის თავიდო დიდხისი რაგბი TV, თორსა პრო დეორი იყიდა. ანუ მანდ არის თავი რა, top 14 შაბათის თამაშები არის, ესე იგი 4 თამაში თუ 5 თამაში ემთხვევა ერთმანეთს დროდ არის. პივი ანუ რაღაც მონაკვეთში შაბათს და ამ დროს ისინი გადაიცემენ ასე თქვა კანალ სპორტს, ასე მულტი არხები რა და ისინი გადაიცემა პარალელურად. ამიტომ ესენი ეს თამაშები თუ სპეციალური პაკეტი არ აქვს კანალ პლუსის, ვერ ხვდება ესე თქვა სატელევიზია არ გამოდის რა და ჩვენები რო ყიდულობენ top 14-ის top 14-ს ასე აქვს შაბათის გვიანი თამაში, კვირის თამაში გვიანი და შაბათის ადრეული თამაში. ანუ ამ სამი თამაშით მოწოდება არა პრობლემა და ანუ შარშან ისე მოხდა რომ ესეთი პაკეტი ყო დაყიდი და ამიტომ ხი ბევრი თამაში ცდება ანუ იქ როგორ ათან განაცებული ციკ კვირის თამაში და ის ახშერ თამაშოს მოგეთათ კვირას ტოლუზა ანუ ისეთი გუნდები. გუნდები და ამ გუნდებში ქართველები არ არიან. ხა ჩვენთვის ანუ ყველაზე საინტერესო გუნდი აშკარად ლიონი არის top 14-ში და ისეთ პაკეტი თუ გინდა რომ რაცა ყურადღება მოიპოვოს, აშკარად ამ გუნდის თამაში უნდა აჩვენოს და როგორღაც არ ვიცი, შეიძლება მოხერხდეს ეგ რა იყოს. თუ არა და არის სტრიმები VIP-ის საიტები როა და ასევე კონტაქტეში ის არხი ძალიან კარგი არხი სხვათაშორის რეკლამის გარეშე შეგიძლია უყურო. ერთადერთი რუსული კომენტარი თუ არის ეგ არ მომწონს. რუსული კომენტარი ხშირად არ არის, ანუ ის ხო ძირითადად არ არის ხო მარტო top თამაშებზე. top 14-ის თამაშებზე არ არის და კარგი საყურებელია მაგრამ. სვეგარი მოკლედ იწყება დიდი სარაგბო სეზონი, ჩვენს დაბრუნდით, იმედია რაღაც სიახლეებს გვექნება, ძირითადად იმიტომ რომ გვაქვს სიახლეები ხომ რომ ნიკოს არც არის, მაგრამ იმედია მოიცლის და ჩვენს ბევრ რამე კარგს შემოგთავაზებთ. მადლობა, კარგ დღემდე გოდოთ.